არის სამყარო მშვიდა დიდი ხანია გავიგო მინდა რატომ ვერ ხდები რა არის მინდა დიდი ხანია გავიგო მინდა რატომ არ არის მე როგორც მინდა დიდი ხანია გავიგო მინდა მე როგორც მინდა შე როგორც მინდა არ არის ისე ჩვენ როგორც მინდა სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს უნდა გჯეროდეს რომ ძალა ერთობაშია სასვერი პოვნი სხვას გამოსავალი რაშია უნდა გესმოდეს, უნდა გჯეროდეს, რომ ძალა ერთობაშია.